დილა მშვიდობის ძვირფასებო. როგორ ახართ? როგორ გიკითხოთ? მოკლედ, მე გამზადებული ვიყავი. სახელიც შემატყობთ, აბა მაკიაჟი არ გამიკეთებია, კარგა ხანია ეხა. გამზადებული ზუსტად წამეღო გასარეცხა. გამზადებული ვიყავი, ქალაქში უნდა წავსულიყავი, სუნილი უნდა გამეგზავნა და ეგა ჩემია? რა დედა? კი, ოღონდ გასარეცხი. არა, გასარეცხი. შიშველმა არ გაიარო, გაშრება ის, რა ქვია, შენი ჩუსტები და მერე იმას ის. ჩაგაც. არა, ჯოტები, ბასანოჩქები. ბასანოჩქები, ხო? სველი. სველია, კაცო, შიგნით და მერე ისევ აუტყავდებათ ეს ფეხი. საცოდაობა სჭირდა და ფეხს. ეს ბასანოჩქები რო უსველდებოდა, მერე რო ეცვა და იმით მოძრაობდა. ბუშტულები გაუჩნდა და ძლივ შევხორცე რაღაც მალა მოქონდა ლიკას. თეონა მომცაო აგეთ ჩემმა მეზობელმა გოგომ და ერთ წასმაზეც კი შედეგი მისცა, ისე დამწვრობის არისო, მაგრამ ძალიან მაგარი იყო რაღაც. კითხე მეთიერთი ვიცოდე რომ მერე ვიყიდი და კაი ბიჭო, ნუ ეძახი, ვიდეოს ვიღებ. და იბარდური ციტები არ დააფარო რა თუნდა ქოკა. ციტების ქვეშ. ბოდიში და. ხო და ისო რა ქვია, ჩვენთან ტაქსი ღირდა ხალხო 5 ლარი. წალენჯიხამდე და წალენჯიხიდან აქეთ. ეხა გამხდარა 10. ანუ მოძრაობა არ არის. მე მგონი დილის 9-ის ანუ 9-ის 20 წუთზე გადის. მერე 10 საათიანი გადის ხო ისევ ბიჭო არის დედიკო 20 საათიან გილუსო ხოლე უკვე გილეშენთეში. აქეთ როდის რომელზე ბრუნდება? პირველზე. პირველზე და კიდე 4-ზე ხო? 4-თან მეტი ხო არ არის? აი ესეა ხალხო. მარტო ორჯერ. მიდის, მოდის. ვსიო, მეტი მიმოსვლა არ არის და მე არ შემიძლია რომ როგორ გითხრათ, არ მინდა ცუდათაც რომ გამიგოთ, მაგრამ იმდენად კომპლექსიანი ვარ თუ მორიდებული ადამიანი, რა ვიცი რომელიც გინდა ის უწოდეთ, ვერ ვჯდები უცნობის მანქანაში და რა გავაკეთო. ვერ ჩავჯდები, თუ თან ვინმე არ მახლავს, ან დედაჩემი ან ბიცოლა, ან ვინმე მამაჩემი და ასე შემდეგ, ოჯახის წევრი მაინც, რატო ვერ ჩავჯდები. ხო, ლიკა წავიდა. თან ლიკა უფრო სწრაფია შუსრია, მალე მოვა. მე ვერ. ან და ტაქსით უნდა წამოსულიყავი და უნდა მეც 10 ლარი ხალხო. მუზმა კილომეტრე დედიკო წალენჯიხაშა. 6 კილომეტრი არის წალენჯიხამდე და წარმოიდგინეთ, ჯერ ხომ მგზავრობა 2 ლარი ღირს. ბენზინი რო გაძვირდა, მაგრამ რომ აკლდება ფასი, მერე ვსიო. ოღონდაც მოუმატონ ამ იმას მგზავრობის ფასს და მერე ბენზინმა რომ დაიკლოს, მაინც გინდ არა აქვს მნიშვნელობა, საწვავი ნებისმიერ რომელიც მარშრუტებში ჩადის. რომც დაიწევს ფასმა, მერე მგზავრობის ფულს არ აკლდება. ტაქსებიც მოკლედ ყველა ბიზნესი არის ეგეთი, ალბათ მოილაპარაკებენ, არავის არ აქვს უფლება რომ მერე დაბალ ფასად წაიყვანოს და ეგეთი რა, ძალიან გავბრაზდი მე. გითხარი, მე გეძახოთ, მაგრამ არ იყავი, ის ქალი მოვიდა, მე არ ვიცი ვინ იყო მაგი. არა, მაინც ეს ორი ოჯახი რატო სხვა იმაზე იმას გადაგთანი, მე რა ვაფშე. სხვა ფაზაც უნდა გქონოდათ. შუქი გამოგვერთა. აი ამით ვტენი ეხაც ბიცოლაც ჩემის სახლში არის შუქი, ჩვენთან არ არის. ხო და ეს დავატენი ნელიკას წუხელ. წაიღება შემიერთე მეთქი იქ ნატოს სახლში და ეხა ამით ვტენი. ხო დედიკო? შუქი მოვიდა? არა დედა. იქ არ ნატო ბებიასთან შუქი. მოდი და იქ დამიჯექი ერთი და განახო რა ბიჭი. ყავხარ დედა. სული გული დედას. ოხ დამძიმდი დე? სული გულიო დიდოსი. ხალხო, რა ვუღო ეხა ამათ. რომ ოფლიანობენ. წყალი, ანუ ოფლი გაზდით წურწურით ლოგინში. არაფერიათ და ისე. რომ დაიფარებენ ხო საერთოდ. რამდენი წუთია? ეს საათი გასასწორებელია. 9-ს უკლიათ 15 და 10-ს უკლიათ 15, 1 საათით უკან ხარ. 9-ს უკლია? სწორი ყოფილა შენი საათი. ხო და ლიკას უთხარი, მარშრუტს გადავუღე ფოტო, მძღოლის ნომერი და რომ მივცემ იმასაც გადავიღებო მითხრა წასვლამდე. ხო და ეს ჩემო კარგებო. დერიგო, შენ ლოგინიდან რომ ჩამოვადი, ალაფელი არ გეტკინა? არ ჩამოვადი. კი. არა. კი დედა. არა. არ ახსოვს. შენ ისიც არ გახსოვს, რომ ადექი და ქოთანს მიუბრძანდი, იგიც არ გახსოვს. თა ის იდგება უკვე, დედა ჟალაჭუხებს. დედა ჟალაჭუხებს, მე რო ავაყენე დედიკო უკვე გავაკეთე. ალი მინდა და მე რო არ მჯერა მერე სანამ არ იმაში. არ ჩავხედა. დედას გული გულია. დღეს შევბედი ამას, რომ მივდიოდი ქალაქში წაგიყვან მეთქი, მაგრამ არ ჩავედი. დედა, უნდა წავიდეთ? შანჯი. არა დედა ლიკა წავიდა. უნდა მივიდე და კატი. კატი უთხარი და ბანანი ლიკას. გუშინ მოიტანეს მაცივარი. ოი, უნდა გაჩვენოთ ეხლა დაიცა წაგიყვანთ და გაჩვენოთ. ამურენია? დედა, მოწავიდა. წადი. გაჩვენებთ ეხლა. ახალ მაცივარს. აი, მომიცი დედიკო? ახლდა. მიდეას ფირმის. ოღონდ რამე მგევს აქ, კი, ჩაუდია რაღაცეები. დედიკო, იყოს ის ეხა. პირდაპირ სოსის რო ეტაკა. ძალიან მომეწონა. აწერია. Freezer box თემოთაცის აწერია. დედიკო, არია. ხო. მოკლედ, ეს იყიდეს, მე მგონი, განვადებით გამოიტანეს, მაგრამ 1400-ად მგონი. დედა ჩემის მეგრულია რო გესმით. აი. ეს ყავა რამდენი ხანია მომიდუღა დედა ჩემმა. ლიკას და მე წასვლამდე და ეს შენია თუ თქვენი? ჩემი არა ის. თქვენია ის რო ანათებდა მოუხსნია თავი? თავის არ არის გიორგი ამის. ერია პანამი. მართო ბოდიშით. ჩემმა ადრე ადგომა მიცის ეგრე. აი ფოტო ჩამიგდო ერთი. ლიკამ კიდე ჩააგდებს ალბათ. მეორეც. და ძალიან დიდი მადლობა ნანა პეტრიაშვილს. უღრმესი მადლობა. სუნელი შეიძინა ჩემგან. ძალიან დიდი მადლობა. თანხა იმაზე მეტი ჩარიცხა. ვუთხარი რომ მეც გამოგიგზავნი მეთქი სუნელს, მაგრამ არაო. იმიტომ რომ გამომიგზავნო, მერე მაინც დაგირიცხავ თანხასო და ამიტომ ძალიან დიდი მადლობა ნანას, უღრმესი მადლობა. პეჩეს ჭამს. 4-ის ნახევარზე იქ ვიქნებიო უთქვი. რიკამ წერს თან და იმას არ ვგეთ. ნუ აწვალებ მამი. ვიდეოს ვიღებ და არ შეიძლება ის არის უზ გუშარე. რასეა ხალხო? აბა მამი და ჩემისთვის გაგვებედა რამე. ან მოგვაფიქრდებოდა. არ მინდა ეხა მალაპარაკო მამი და. მე ცუდად გამომივა მე. არ მალაპარაკო თორე. მოგაფიქრდება. ეხლა კენი ბიჭო თუ ხასიათზე არიან. ეს მეორე თავს ერთმანეთის უმისოდ არ ვარგიან თუ არა და სულ ჭამენ ერთმანეთს. მო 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 წესიერად ვიდეოს ვიღებ. მე რა გიგეზრუხები. ხო და ისე გაგვეხარდა. 75 ლარი აქვს თვეში, ეხა წელი ნახევრის მგონი წელიწად ნახევარი უნდა შეიტანოს 75 ლარი. ისე გაგვეხარდა მაცივარი, იქ უთქვიათ 3 საათიო არ ჩართოთო და 3 კი არა 7 საათი ველოდეთ და მერე ჩავდეთ. კიდე იმიტომ ჩავთეთ, რომ რა იყო? რაღაცეები წყალი, რაღაც სულ დავდივართ იქეთ, ან ნატოსთან გვაქვს, ვიცოლა ჩემთან, ან აგერ გოდეს ნათლიასთან, ანასთან. დავდივართ წინ და უკან. რამე რომ მოგვინდება საჭმელი. და გვეზარება სიარული. ხო. აი გოვარ წყალზეც კი. სეია მოათრიეს ეს ძველი მაცივარი არ ვიცი. არა კაცო, მაცივარის ამბავი არ არის. ის მაცივრის იყო, მაგრამ არ მინდა დი. იმაზე არ მithქვია, სეიდა მოათრიეს მეთქი ეს წინა მაცივარი ძველი. წინა მამაშენმა მოიტანა, მე და დედიკომ სხვა ვარჩიეთ და ის გაუყიდიათ და მერე ეს მოიტანა მამაშენმა პირდაპირ. ბებია შენი ეხაც ისეც უყურებდა ზემოთ რო ქონდა საყინულე ისეც. რა არის რომ მოუთრები? მერე რა უჭირდა? რა უჭირდა და ის რომ ადგილი არ გაქვს საყინულეში. თან ყველაფერი ერთმანეთზე უნდა დაგედო მანდ და იქ უჯრებია. თევს სხვაგან მოათავსებ, ხორცეულს სხვაგან მოათავსებ, ყველს სხვაგან მოათავსებ. რომელი ჯობია ყველაფერი ერთად რო დადო თუ ცალ-ცალკე? მე ლიკამ რომ მაჩვენა, გავბრაზდი მე და მივწერე. ისევ მეთქი იმას უყურებთ მეთქი რომ ზემოთ აქვს საყინული. გეუბნები რომ ის უჯრებიანი ჯობია მეთქი ამ მაცივარი ვერ გინახიათ თქო. მერე იყო რომ ეს სახლშიც ეს აქვთო ლიკამ ჩემებსო და ამიტომ არა არა რა ბალახსო კაცო რამე კარგი ასწავლე გიორგი რა არის ძროხები ხარ ბიჭო არ გაიმეორო მეორედ არ ქნა დედა მტრიანია ბიჭო ის ყვავილი და პირში რო იდებ მით უმეტეს გადი ბიჭო აუქოდე კი გაგვიზიტა ყვავები დრო დაებერტყე იმდენი ბალბები აქვს ლიგას, რა თუნდა ამდენი ბალბა. დარგოს მინდორში, მაგრამ აქ ჩვენთან მინდორში ზამთარში ისე ყინავს, არაფერი არ ძლებს გარეთ. ეს არა. მოყვირი. მამა. ადა არ დააღვიძოთ, დაიძინოს ცოტა ხანი. ნახოთ აბა. გუშინ 6 საათზე გამომაღვიძა ხალხო დილით, რომ ისო ავდგეთო დედიკო და ტელეფონი მიუგდე, იმიტომ რომ ვერ ავდგებოდი ვერაფრით 5 საათზე მთლად დავიძინე. იმიტომ რომ გოდეს ვამოწმებ ხოლმე წუხელ საღამოს მისცა სიცხელსა 17.30. ხო და კიდე ხო არა უწიათ დედიკო ფეხები არ დაისვა რომ წუხელ ჩოთქით გაგჩოთქე. ზემოთაც აი აქედან დაწყებული მიეცი და რა არის? მაგის ჩხაველს ვუსმინო 15 ლარად ვიყიდე ეს იმიდან. სად ვიყავით? ქობულეთიდან. ჩამოუტანე. გოდემ 3 ლარიანი იყიდა საწყალმა და ამას ეს უყიდე. კიო დედიკო ეს მიუტანოთ. 15 ლარი მივეცი, მაგრამ რად გინდა ე? ლეწავენ და ლეწავენ. ბრუმ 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 ბრუმ. სადაც მოდის? მოვიდა. უყვარს ხალხო ესეთი რაღაცეები. დაასხი ბიჭო ბეტონი. მეუბნება მამიკო და მესიზმრაო დედიკო და პატარა თრაკი მომიტანაო. თრაკი, აი ესა, ესეც ამასაც თრაკა წერია. ხო. მენჩო. მენჩო. გამაწავიდეთ. აბა არ არის. არ არის. დედა როგორ ეკეცება გიგასაც ეს ლოყები. გიგა დრუმიანა მანქანა მოვიდა? დედა ეს გვი. დაასხი აქ ბეტონი. მიხდება? შეჭრილი? დედა ეს ბუზი მომაშო. თმა ვერ შევიღები ხალხო. ეი, ბუდი. ხისი ჩუქი რო იყო მინდოდა, მაგრამ მაშინ მაინც ესეთი რამეო ლიკა მეუბნება წყალი. სულ ქონდაო, არასდროს არ შემწყდარაო და ეხა გაგიშეპული იყო, ეხა მოუნდა თუ მაინც და მაინც. დამაცადეთ. გადი. მაგიდა გაზაცა. დაასხი. კაი, ბა. რატო არ დაასხი ბიჭე ბეტონი? მოგითხრა. გაჩე აგივსებ ბეტონს და მერე დაასხი. ვიდეო კამერას წამიქცევთ. აუ გეგა საათი გამოცდა ვაფშე. რა ვიცი, ლიკა ამბობს შაბათს წავიდეთ ზღვაზეო. გოდე თუ უკეთ იქნება წავალ თუ არა და გოდე თუ უკეთ არ იყო, მე მაინც წავალ. ჯიჯო. რამდენი წუთია? 9 საათია. 10-ზე გადისო, მე არ ვიცოდი თუ იყო აქ, მხოლოდ შაბათს დადიოდა მეგონა თბილისიდან, მაგრამ კიო. კაცე ბეტონს აგივსებ. ა? არ მიდის. ახლა მიდის. აი აქ. ო, ვიცი, ფოტოები გამომიგზავნე. კაცე ბეტონს აგივსებ. ნანუკას გადავუგზავნი ეხა. გაიწე დაჯექი. დაჯექი. ბზავავსე. დამაცადეთ ეხა. დაასხი ბეტონი. ეს ჩემი ძმის მანქანაა. დედა, ათე ინჭაშ ღემა ვაილებნანო? ა? აბა იშო აკო იფშავდესკო? მუშენ. მუშო გოკოტყურა გუნოძე. აკო იგო. მუსმამეტრარე თუ დო? აუ არ მინდა ეს ეხა ფეხსაცმელს რეცხავენ მაგით და მე რატომ ჩხლებ? წაიღე ჩოთქი იქეთ. ფეხსაცმლის გასარეცხი ჩოთკია რა გინდა. ფეხმერთო ნუ მაბრაზე. იქ რა დედიკო, ექუჩი ჩოთქსო. კუჩხიშ. მადვალ არის. ფეხის არ არის. გაიღე გიგო. ფეხსაცმლის არის ბიჭო, ფეხსაცმელები რო გაჩოთქოს, გარეცხოს. ესო წმათენ მინდო. აფის გასახოჩი. ისი? მუსრებოშ იჩიებული. აფის. გადი ბიჭო იქეთ. აფიკო ჩოთქება. ვერ ხარ ბიჭო შენ კარგად. ჯიბი მუსიჩი. პირველად ნახვარი რო არ იყო მაშინ გავჩოთქე მაგ. ნახვარი რო არ იყო მე მაშინ არა უშავს და. ეხაც. დედა ადას რა აგისე აქ ამასაც კბილი ზემოთ გახრედილი. ის მოცლილი არა გაქვს? აქ არის საკბილი აგე. ეგ მოვიჯრე. ეხა ორ ამოვიდა. მე ზოგიერთი კბილი არ მექნება, იმიტომ რომ ზოგიერთი ძალით მოვიჯრო. ძალ-ძალით. მე ვადალებ და ვიჯრობდი. მე ვიჯრობდი. არა, ამას დედიკო აძრობდა. აუ ახალი დედა მომაჯვრე კბილი. არ ქნა ის ახალი კბილი ამოსდის. ძლივს გამოჭრა კბილმა წინ. გეგას. გრძილი ქონდა დასიებული და ვერაფრით ვერ იმას აქნა. ეხა კი გამოუყვია თავი ძლივს. ნახევრადო. ნახევრად და ნახევრად. დედა ერთი სული მაქვს სექტემბერი მოვიდეს რომ მერე მეც ვიარო და გავიკეთო. სანამ ლიმიტი მაქვს. ასე გავაკეთე კბილი. განმადების და მოვას. აქ და აქ გაკლია კბილი. იმიტომ რომ არაფერი დაზღვევა, მხოლოდ გაწმენდაზე მოქმედებსო, ისიც ცოტა რაღაც აკლდებაო. მუხა მითხრა. უხამ რა მიცის. ა? რკოვა გოგონიაო, რკო არ გინდაო, მუხამ კი არა. რეა ჩემეუბნება. რკო რა ჩვენია. სკამი არ გააბუჯო მამი და ეს გატყდება იქით მე ძლიერი. ო ხუთჯერ გადავარდნილო რასეა. ვერა. სიტყვინადო მაგემეობრი. შენ აქცია? ჰა. არა. მე ჩემთვის გველა შენ რას იმეორებდიო, ჰა? გაუშვი, წაიქცე. ხაცი. არი ბიჭო დაჯექი. ვიდრე ვენახებდი როგორი მეტყებოდა ამი. ის კარტები მოაგროვეთ ეხლა რაც ზაღარეთ. გეშენვა შუმა გოდე მოპარე, გოდე მაგრამ ორი კარტს დავაბარე ეხლა ორი კარტი მომიტანე მეთქი ერთი გოდესთვის ერთი 51 ღირს. გეგასთვის ოღონ სხვადასხვა. 20. გიორგი მორი იყიდა და ორივე ორი ვიყიდე მე, ორივე შენმა შვილებმა გამიფუჭეს. ახალი კარტი. გადამიუშვი. რატომ მიუშვი და მე უთხარი გოდესთვის არ მიცე მეთქი ადა და გეგას, გეგა არ ხვდა, მაგრამ ადა დაკონდა. ერთი ფლომასტერი გადაჭყა, ერთი კაი 10 გამიხია, ერთი კაი 2 გამიხია, მეტი რა გაქვს, მესამე კარტიც ვიყიდო. მიდი და შენ არ გაქვს? დედიკო. დოურეკ და ლიკას გიოშოხორე ქიგუძინშო მასმა. კარტი. მოიტანე ბიბიას ტეფლი მე დაურეკა. მე ბაბუა მეთქა. მიდი, ბაბუას ნუ უსმენ კაცო, დამალე ის მერე. მიდი ვალა თიშურს ხო იქ იგია წაგინდოთ უკვე სიჩკი მსობდო მასკანს გოფსობ. თიშა მარჩქინენო უკვე მათქვანდა. ჩემი გახიო და მე ესეც რო დაუწყოს იმას მიჩენია ეხა მესამეც მოიტანე მე. სამივე ეს მოიტანს რაზე? როგორ დავრეკო ეს არის? ხო. არა, სხვადასხვა მოიტანე მეთქი უთხარი. ხო 50 და 3 ღირს. წანჯიხაში? ო. წანჯიხა ერთი მაღაზიაა და ლარიხის ყველა კარტი. დიდუ. მაგრამ ეხლა შეიძლება დაკლებული აქვს და 51 ყიდია მგონი. 50. გიგა, შენ ამხელა კარტები გიქნება, აი ამ სისხლ კარტები რო არ იმახელა. და რა კარტები და შენ და დამითამაშეთ. პასუხდაცა. აქციო, მამი ამას ბრონიც აქვს. და მეორე ლიკა. მასმა კარტ ხოლო ქიგუძინ გიოშ ოღონ სხვადასხვა უნდა ქინაჯინდოთეშ თუ ქოგითხვან. ჯგი სუმქი მუჯოხო კობა? კაი. შენ სულ პატარა ისე გექნება ბიჭო. ჯგი. სულ აი ამხელა კარტები და მაგით ითამაშე და წამოვიდე შენ და შენმა დამითამაშე. ჯგი და სუმ პაჭკა კარტ სუმ. მან და ერთი იქნება. სულ პატარა კარტით უნდა ითამაშე შენ და შენმა და. ჰა, კიო. გამანებეთ. აიღეს გიორგი რა არის? გოდერძი მიყარა მან. გოდერძის ძინავს ეხა. ამ დილით თუ აგრებეთ, ყუაზე ჩიბუგზო იას. აუ გოდერა გაგა. გოდე ძინარის მზე თუ ნახავდი. გოდერა თუთუძინავს. ო, დღესითაც ეძინება ძალიან. ესეთი ჯერ არ მინახე. ყვავი კო. ეხა მოხას მოსვლამდე დაველოდები და მერე თუ ესე გააგრძელა მივიყვან. მამი, ა ბრონ. რა ქენი ბიჭო? ბრონი აქვს იმას ისედაც, ჩანს ეგე რო აქვს. ვიცი, მეორეც მოყვება საჩუქრად. ვიცი. ყუჩიდან. წავედი ეხა ძირფასებო მე. მამე ლაივში როდი შევიდეთ მეთქი? არ ვიცი. ალბათ ყველა მე მომივიღებდეს იქნება ისე და მიწებდეს იქნება იმღერა. ჩემმა დედამთილმა გიორგი რომ მღეროდაო ლაივში, მეც აქედან ყვებოდიო. მღეროდიო მეც. აუ. ე მაგარი. სუ. რაღაცა ბრაკუნის ხო იგავეკედა მე მგონი. ადა ადგა? თუ გოდი. კაი, წავედი აბა ძიფაზე. არა, არ გააღვიძო, მე ავალ. ხილად შედი მაშინ. ой, ნახე ვიდრო. არა, გიორგი, ხილად შედი და გამოდი კანი მოხურე. წავედი აბა ძვირფასებო, ბედნიერ და პოზიტიურ დღეს გისურვებ ყველას.